სეზონურობა ბრაზილიაში დამოკიდებულია იმაზე, თუ რისთვის ვაპირებთ წასვლას. სანაპიროზე დასვენებაა პრიორიტეტი თუ სხვადასხვა ტურისტული ადგილების მონახულება. თუ მხოლოდ სანაპიროები გვიზიდავს, ბრაზილიურ ზაფხულს, ანუ დეკემბრიდან მარტამდე პერიოდს უნდა მივმართოთ. თუ ქვეყნის დათვალიერება გვინდა, მაშინ მშრალ სეზონზე, მაისიდან ოქტომბრამდე პერიოდში უნდა წავიდეთ ბრაზილიაში. ამაზონის ტურისთვის საუკეთესო პერიოდი ივლისიდან დეკემბრამდეა, რადგან ნაკლებად წვიმს. არ შეიძლება არ აღვნიშნოთ რიოს კარნავალის პერიოდი, რომელიც თებერვლის ბოლოს, მარტის დასაწყისში იმართება ხოლმე. და ბრაზილიაში ამის გარდა გვაქვს ფესტა ჟუნინა, რომელიც მთელი ივნისის თვის მანძილზე გრძელდება. ამ დროს ქვეყანა ფერადადაა ამორთული, ყველა ცეკვავს და ერთობა. ფესტივალების პერიოდი ნამდვილად არის ის, როცა ბრაზილიას სასურველია, რომ აუცილებლად ესტუმროთ.